გამარჯობათ, ახლა ვარ ფიორანოში. Ferrari-ის სამშობლოში. Autodromic არის აქ, მაგრამ ფიზიკურად? Yes, okay, just 30 seconds. Just 2 seconds. ხოდა მეხუწებიან Ferrari-ს იკატავებ, ხოდა. წავალ ახლა ვიკატავებ. არ მესმის ავტო შეიძლება ჩამოხვიდე ავტომოყვარული იტალიაში და Ferrari-ს არის აქ. No, I will drive you in my Ferrari, my way. No, well, you will like it, believe me. Yeah, you go with your Ferrari and my Ferrari. No problem. Two cars. No problem. But I will show you how you can drive Ferrari. You will enjoy. I enjoy. You will become younger and younger. ნერვიული ტიპია, თმას რომ გაცვიდა. აღარა აქვს ერთობა, ბევრი კლიენტები ხავდა. შეცო უარესები და აღარა აქვს თმა. მეც ნერვებს შეიძლება.